Ол дейді асы, әсеге, үнтәр әсі әрі пірі бөрік шы қамому алтсауттан да қаушы рәбіт, ол кәксәне бөт, әс әрі шын ұрат тұхыс, япон ұрат сұхрис тәлдзады, үйтсәне бөт, сұхрамы тәбір болс, ұр әтәст құтмәті тілісі, әбітон үйкамды чуан жарки дәу цхәніс тәлдзад шын қопребіт, да, мүшнелу тәбір болс, кей, Гастанс да ахлобит экшвит тәбірланды ұр әтәст тәксмә тілісі. Да, მნიშვნელოვანია ხარი თხა არის ამ შემთხვევაში ხისტიკის ხა ხე რატო ახსენებ ხე იმიტომ რომ ხესაც თავისი მნიშვნელობა აქვს სიმბოლიკა აღმოსავლეთში მნიშვნელოვანია ამ სტიქიების ხე გვაძლევს ფერს ეს არის მწვანე ფერის თხა არავით არ ინტერნეტში რაც არის მოყვანილი ლურჯი არაფერი ამ დაგვარი არ არის მწვანე ფერი არის ძირითადი პრევალირებადი შემდეგი ფერები ამ წლისა იქნება ან თხის წლისა იქნება ყველა ფერი რომელიც ხესთან არის დაკავშირებული, ანუ ყავისფერი, ბეჟი, კრემისფერი, ყვითელი, ოქროსფერი ტონები. შემდგომ მოდის ლურჯი ერთ-ერთ ფერად. რატო? იმიტომ რომ ხე საზრდოობს წყლით. წყლისფერი არის ლურჯი. ამ შემთხვევაში შეიძლება ლურჯის გამოვიყენოთ ეს ტანსაცმელში მათ შორის პირველ რიგში. და რადგან თხის დამცავი ელემენტი არის ცეცხლი, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ცეცხლისფერი წითელი გამოვიყენოთ როგორც მხოლოდ ცირეოდენი აქსესუარი ტანსაცმელში და ასევე დავუშვათ იგივე ნაძვის ხესთან, როცა მორთულობა იქნება ნაძვის ხის, აი ეს ფერები წამოვწიოთ წინა პლანზე. რატო ახლა? იმიტომ რომ აღმოსავლეთში ითვლება მაგალითად რომ თუ იმ წლის მასპინძელს პატევი არ მიაგეთ, ხო? აი გარკვეული სიმბოლიკით, ატრიბუტიკით ის შეიძლება გაგინაცხენდეთ და ამას ძალიან ჯერათ, ძალიან ჯერათ 40 საუკუნე ამას სწავლობენ და ჯერათ რომ თუ თქვენ ამას არ იზავთ წინ და წინ შეიძლება მერე წელიწადი ძალიან ძიმეც არ იმართოს. შესაბამისად ამიტომ ჩვენ ვაქცევთ ყურადღება სამ დეტალებს ამ შემთხვევაში ფერის სახით. შემდგომ როგორ შეახვდეთ მომავალ წელს? მნიშვნელოვანია ფერზე ვილაპარაკეთ ახლა შემდგომ, რადგან ხისტიკია ვახსენეთ რა შეიძლება მეტი კონდეს ხის ნაწარმი. შეიძლება იყოს კოუბზები ხისგან დამზადებული, რაღაცა ჭურჭელი ხისგან, შეიძლება რაღაც ნაკეთობები გაქვთ ხის, აუცილებლად უნდა იყოს ხისგან დამზადებული მაგიდა, სადაც შეხვდებით ახალ წელს და ხის ნაკეთობები დიდი რაოდენობით. შემდგომ კარგი იქნება თუ ჩვენ შეხვდებით ასევე ჩიჩილაკთან ერთად, იმიტომ რომ ხის ნაწარმია, თუ გვაქვს ნატურალური ნაძვის ხე, კიდევ უკეთესი და მინდა გითხრათ რომ მანდარინის ხე ან ტოტი ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ მათი ჩინელების მაგალითად ნაძვის ხე, ეს არის მანდარინის სწორედ ხე. ამიტომ მანდარინის ხე და საერთოდ ხე, ეს არის ზრდის, ეს არის გამრავლების და წარმატების სიმბოლო. ამიტომ ეს სიმბოლოები მშვენიერია რომ კონდეს ჩვენთან. საახალწლო ღამეს. ეხლა შემდგომ საკვები, რადგან ჯერ კიდევ გრძელდებოდა სიმბოლოები, რადგან გრძელდება 31-ში სწორედ წელიწადი, ცხენისა და 19-ში თებერვალს ვის გაახსენდება თხა კაცმარიცის ჩვენთან, ჩინეთში კი მარ ჩვენთან არ ვიცი ვის გაახსენდება, პატარა ვიწროწრე არის ყოველთვის რომელიც ჩინურ რესტორანში ხვდება ამას, მაგრამ ნუ მასას არ გაახსენდება, ამიტომ ჩვენ წინ და წინ ვცდილობთ აი ამ რიტუალების ჩატარებას, რომ წინ და წინ პატივიცეთ, ესე იგი მასპინძელს მომავალი წლისა. და კონკრეტულად საკვებ რაციონში უნდა შემოვიდეს ორივე, ანუ ცხენისთვის და ასევე თხისთვის კარგი საკვები, ანუ რა? დავდოთ სიმბოლურად მაგალითად შაქარი. ცხენს უყვარს და პატივი მივაგოთ. შვრია თუ გვაქვს, ძალიან კარგია. რაც შეიძლება მეტი მწვანილეული, ეს უკვე თხასაც უყვარს და ცხენსაც უყვარს. ეხლა ჩვენთვისაც ძალიან კარგია მოგხსენებათ. ხო, შემდგომ ნებისმიერი საკვები, ხოლოდ იგზალება ცხვრის ხორცი და იმედია ცხენის ხორცს არავინ არ ჭამს, მაგრამ იგზალება. ისევე როგორც არ არის სასურველი რომ თქვენ შეხვდეთ ახალ წელს და უშვათ იმ ქურქში რომელიც ცხვრისგან არის დამზადებული. ანუ ცხვრის ნაწარმი არ უნდა იყოს არც ტანსაცმელში არც საკვებით. არა, ყველი უკვე შეგვიძლია გამოვიყენოთ, ყველი უკვე შეგვიძლია რძის ნაწარმი საერთოდ უყარს. თხას მოდი აქედან თქვა და ამიტომ რძის კომბინაცია ნებისმიერი მისაღებია. საკვები დანარჩენი ნებისმიერი დაწყებული მამა-პაპადან, კოზინაყი, ჩურჩხალები და შემდგომ დამთავრებული ეგზოტიკით. ანანასი და უშვათ იქ ბანანი და კივი და ასე შემდგომ, ანუ აგრძალვა არ აგვაქვს სხვა მხრივ არანაირი სასმელი კი ბატონო. ოღონდ ძალიან ვეხმაურებ აი ამ სროლები და ასე შემდგომ, რატო? იმიტომ რომ ცხენი კი უპრობლემოა და უშვათ ხმაურის მიმართ, მაგრამ თხას არ უყურს ხმაური და გაურბის, ამიტომ
კი, რა სკოლაში ახვდებით, ხიარულად ეჭვი არ მეპერება მაგაში, მაგრამ გადამეტებული ხმაურის გარეშე, ხო? რო არ შევაშინოთ ეს ხოვლი. ნალი ისევ აქტუალურია ჯერჯერობით 31 დეკემბერს ნალის სიმბოლიკა კონგრესს. Да, расაკვირულია ორივე სიმბოლიკა ორივე ცხოვრისა მაგიდაზე. როგორც ხენი, ასევე თხა. Да, 19 თებერვალს უკვე დარჩება მარტო თხა. შემდგომ. Эхла, რაც მეტი ბავშვები გვეყოლება 31-ში მეტ უკეთეს. Амитом რომ ბავშვებთან ერთად შეხვედრა ამ შემთხვევაში როგორც თხას უყვარს ბავშვები, ასევე ხენს. Амитом ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რომ აი ჟრიამული ბავშვების აი ამასთან ერთად შევხვდეთ ამ წელიწადს. Ну, თუ ოჯახში ხვდებით, კიდე უკეთესი, იმიტომ რომ ორივე ნიშანი ცხენის და თხას ტრადიციონალისტია. და ტრადიციები უყვართ, საოჯახო გარემო უყვართ. თუ არა დაგეთ პრობლემა არ არის, შეიძლება მეგობრებთან და რესტორანში, შეიძლება კოცონთანაც კი ბატონო ბუნებაში. დაშვებული არის. ხო, შემდგომ ახლა სახლში გავითვალისწინოთ კიდევ რა. სახლთან დაკავშირებით კარგი იქნება თუ ჩვენ გამოვიყენებთ გოგრას. გოგრა გავჭრათ ესე იგი ახალი წლის დადგომასთან ერთად და გვაქვს თუ ესე თუ გვაქვს საშუალება ხო კარგი, ნუ შეიძლება სამზარეულოში იყოს ეს ამბავი. აი ეს შიგნით რაც აქვს შიდა ნაწილები ხო, ამოვიღოთ და დავყაროთ თუნდაც სამზარეულოს იატაკს. იყოს დილამდე. ანუ ეს ითვლება ბარაკის და ფინანსური შემოსავლის სიმბოლოდ. და ხელი შეუწყოთ აი ესეთ სიმბოლიკითაც ამოვლენას. შემდგომ კიდევ სანთელი, სანთელთან მუშაობა მნიშვნელოვანია, სამი ცალი სანთელი. ეს გნებავთ იყოს, გინდა წვანე, გინდა ტყვითელი, გინდა თეთრი, გინდა წითელი, პრინციპში არ აქვს მნიშვნელობა. სამი სანთელი 15 წუთით ადრე, 25 წუთით ადრე ინთება. და შესაბამისად, რას აკეთებს სანთელთან? პირველ რიგში პატრონს მიაგებთ გასულ წელს, რაც არ უნდა ცუდი ყოფილიყოს იგი თქვენთვის. მადლობა გადაუხადეთ სამყაროს, რომ ეს წელიწადი მაინც მოგცა, ჩაათავეთ ბოლომდე, ჩახვედით და თუ რაიმე ცუდი გაქვთ დაუშვა დარჩენილ წლისგან. აი ამ ალს, რომელსაც თქვენ ხედავთ სანთელთან, ამ ალს გააყოლეთ, ხოვეთ რომ წაიღოს ეს ყველა უარყოფითი ენერგია, ემოცია, რომელიც იყო იმ წლის განმავლობაში. ხო? ხომ მეხვდით? ხუთი წუთით ადრე იგივე სანთელს თხოვთ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენ სკოლაში 2015 წელს და აი ესეთი ანტებული სანთლით უკვე ხვდებით ახალი წლის დადგომას. რომ ეს ვიბრაცია თქვენი ენერგომუხტის აზრობრივი დადებითი გადავიდეს სწორედ ენერგიაზე ცეცხლისა, რომელიც ამას გააძლიერებს და გადასცემს შემდეგ წელიწადს. ეხლა თუ რაიმე საგანი გაქვთ ისეთი, რომელთანაც ასოციაცია გაქვთ ცუდი, 31-ში აუცილებლად მოიშორეთ გადააგდეთ. ნუ გადააყოლეთ იქი წელს. და თუ გაქვთ რამე ისეთი პირიქით, რომელიც მოგწონდა, კარგია, აი ის პირიქით, ის გვერდით გედოთ მაგიდაზე და იმასთან ერთად შეხვდით ახალ წელს, ხო? ეს რაც შეეხება თვით შეხვედრის ელემენტებს. თუ რამე ახლა გამოგჩა, მე მკითხავთ კიდე. ახლა რაც შეეხება თვითონ წელიწადს. წელიწადი ფართოდ ბარაკიანია, თხის წელიწადი ითვლება, რომ კარგი მოსავალია. თუმცა ხანის წელიწადსაც არაუშავს საერთო ჯამში. ეს ორივე წელიწადი ითვლება, რომ კარგია, ამიტომ მოსავალი გაიცათაც უნდა იყოს საკმაოდ კარგი. რაც შეეხება ახლა პოლიტიკურ ბატალიებს, თქვენ აქ მოწყინების საშუალება არ გექნებათ, იმიტომ რომ ძალიან დახუნძგული იქნება წელიწადი. და რასთან იქნება ახლა ეს დაკავშირება? შედარებით მშვიდია, რასაკვირველია, იმიტომ რომ ცხენის ჯირითი აუტანელია, რომელიც ახლა გვაქვს და დაღალ ამ ცხენმა ხალხი, თავისი არნახული ტემპით. ამ ხრივ თხა ცოტა დაგვამშვიდებს 19 თებერვლის შემდგომ, ანუ რითმი ცხოვრობისა ნელ-ნელა დაიწყებს დამშვიდებას. ეს კარგია. მაგრამ ექნება თავისი რასაკვირველია პრობლემები, ну კაპრიზების სახე, ცოტა ესეთი გაღიზიანების ელემენტები აქვს ხას. Ну რა აქვს ცუდი ხას და რა მოიმატებს აქედან გამოდინარე? სიზარმაც. აქედან გამომდინარე სტუდენტებს და მოსწავლეებს ცოტა გაუჭირდებათ, იმიტომ რომ სიზარმაცე მოიმატებს, სწავლა კი აუცილებლად დაჭირდება და ეს დისონანსი შევა ერთი მეორესთან, ამიტომ ორმაგი ძალის მოვა დაჭირდება. ვარყოფთ თვისებებიდან აღნიშნოთ სუსტრაფობა, ფულის უკარეთო ხარჯვა განაწილების ტენდენცია, ეს მოიმატებს სამწუხაროდ. და ცუდია. სამაგიეროდ კარგი არის რისთვის? იმისთვის, რომ გამოავლინოთ გულუხვობა. კარგია იმისთვის, რომ მორალურ ზნეობრივი ფაქტორები ცხოვრებისაც ამოწიოთ წინაპლანზე, იმიტომ ტრადიციონალისტი ეს ნიშანი. კარგია იმისთვის ეს წელიწადი, რომ დაიცვათ ერთგულება და თქვენ სირგულში შეკრიბოთ ერთგული ადამიანები, ამასაც უწყობს თხა ხელს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 2015 წელს კომპრომისების, მოლაპარაკების, დიპლომატიის გზით მოგვარდეს ყველაფერი. ხას არ უყვარს აგრესია, ეს არ არის აგრესიული ნიშანი, ამიტომ ნელ-ნელა შემცირდება ყველა სახის კონფლიქტები, მათ შორის სახელმწიფო შორის კონფლიქტები, ეკოლოგიური კატასტროფები ნაკლები იქნება ვიდრე წელს,
უნდა 19 თებერვლიდან კიდევ ხას უსვა ამას. მაგრამ ასევე აუცილებელია ოჯახია თუ პოლიტიკური ბატალიებია ყველაფრის გაკეთება მშვიდობიანად, თუმცა მშვიდობიანად ხა მოლაპარაკების და ურთიერთ კომპრომისების გზით. ყველა სახის აგრესია დაჯადია. ას გვახსოვდეს დამახასიათებელი ელემენტი. ეხლა რადგან პლანეტა სატურნი ახლა 24-ში უკვე დეკემბერს გადავა და ეს არის მთავარი მუხრუჭი პლანეტა, გადავა მშვილდოსნის ზოდიაქოში, ესე იგი აქედან გართულდება ურთიერთობა უცხოეთთან. ანუ შეიძლება სავიზო შემოსვლის ან გასვლის კუთხით რაღაცები შეიცვალოს და გაძნელდეს, გაართულონ. ამიტომ ახლა ვურჩევ ყველას, რომ თუ გასასვლელები არიან 24-მდე მოასწრონ გასვლა. მე შეიძლება სხვადასხვა სირთულეებს მეჩინონ თავი. თუმცა გაადვილდება ეს ისევ 16 ივნისიდან 19 სექტემბრამდე და მე ისევ პრობლემები შეექმნება ამ სფეროში. მოსაოდნელი ამასთან დაკავშირებით სერიოზული ცვლილებები სპორტში. სპორტულ სფეროში იქნება სერიოზული გადაადგილებები წელს, მათ შორის საფეხბურთო ბატალიების მომსწრენ იქნებით და რა ვნებათა ღელვა იქნება ამასთან დაკავშირებით, ამასაც ნახავთ მთლიანობაში. რაც მოხდება წელს, ყველაფერი კარგისთვის მოხდება. ამიტომ საერთო ჯამში ეს ყველაფერი წაადგება ჩვენს ქვეყანას. მაგრამ რა საკვირველია, ნერვებსაც დაგვაწყვიტავენ და საერთო ტემპერატურა გაღიზიანებისა მოემატებს. მაგრამ ეს მაინც იქნება. შემდგომ პრობლემები ექნება ნელ-ნელა და შეექნება სამედიცინო დარგს დაახლოებით აგვისტოს ბოლომდე. აქაც თქვენ ნახავთ სერიოზულ გადაადგილებებს. აქაც თქვენ ნახავთ, რომ იქნება დიდი შეცდომები ექიმების მხრიდან, მათ შორის დიაგნოზის დასმისას. ამიტომ ყველა შემთხვევა მაქსიმალურად გადაამოწმებ დიაგნოზს. ერთი დიაგნოზით არ დაიწყოთ კურნალობა. შესაბამისად, ამასთან დაკავშირებული იქნება სკანდალები, უსიამოვნებები და ასე შემდგომ, გასაგადრო ცვლილებები. და მე აქცევთ ყურადღება წამალს, უვარგისი წამლის შემოტანის ალბათობა მოიმატებს. საერთოდ ჯანმრთელობას ყველა შემთხვევა ყურადღება მე აქცევთ, იმიტომ რომ აი აგვისტოს ბოლომდე ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები მოიმატებენ. ეს განპირობებულია შამთვარის გადასვლით ჯანმრთელობის ნიშანში, მედიცინის ნიშანში, ქალწულის ზოდიაქოში. 11 დაახლოებით აგვისტოს შემდგომ და უფრო მეტად სექტემბრიდან ეს პრობლემები მოიხსნება. ჯანდაცვაც უკვე თავის ადგილზე დადგება, საკადრო ცვლილებებიც იქნება და უკეთესი კადრებიც მოვლენ, ნაკნა გამომნარე ჯანმრთელობას უფრო მდგრადი იქნება. თუმცა არა მარტო ჯანმრთელობას, აუცილებლად დაერევა მთავრობა საბანკო ეკონომიკურ სფეროს. ჩვენ პირველი მეცხალი უკვე ვნახეთ ახლა ცვლილებები სავალუტო ბირჟაზე. და შესაბამისად ეს ცვლილებები წლის პირველ ნახევარში 11 აგვისტომდე მაინც კიდე გველის. არა ესეთი შეიძლება, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მთლად მყარი რო ვერ იქნება ვალუტა ეს კი 11 აგვისტოს შემდეგ კი გამყარდება და უფრო ნაკლები პრობლემები ექნება. თუმცა არა ეს გამორიცხულო შემდეგი წლის ბოლოსაც ამ დაგვარექსეს კონგრესს ადგილი, როგორც ახლა. ამიტომ მე ვთხოვ მათ შორის სამთავრობო სტრუქტურებს, რომ ცოტა მეტი ყურადღება მიაქციონ ამ დეტალებს. შემდგომ 11 აგვისტოს შემდგომ დადგება დრო იურისპრუდენციისა და ცვლილებებისა სასამართლო დონეზე, იურისტებთან მიმართებაში იქნება მათ შორის სერიოზული ცვლილებების საკადრო, საკანონმდებლო და ასე შემდგომ. ოღონდ ეს ყველაფერი შემდგომ. ეხლა მოდით აღვნიშნოთ კიდევ რა. გამარჯვების მმართველი პლანეტა ახლა იმყოფება იუპიტერი, იმყოფება ლომის ზოდიაქოში, ამიტომ ეს გვაძლევს საშუალებას რის, რომ მაქსიმალურად წარმატებულები იყვნენ პოეტები, ლიტერატურები, ხელოვნების ფართო სპექტრის ადამიანები, მათ შორის თეატრალური სამყაროც. ამიტომ ყველა შემოქმედს თხოვ მაქსიმალურად რეაქტიურობ. მომავალი წელი შემოქმედებით ინჩის უნარის გამოსავლენ და შემოქმედებით მუშაობისთვის ერთ-ერთი საუკეთესო. აქ შეიძლება ძალიან საინტერესო ნაწარმოებები შედგეს. უფრო მეტიც, არა მარტო მათთვის, სამეცნიერო კვლევითი სფერო. აი ოდნავ მაინც, მაგრამ გამოცოცხლდება. ახლა მკვდარია, მაგრამ ნელ-ნელა გამოცოცხლდება. აი მომავალი წელი ამას უწყობს ხოლმე სხვადასხვა აღმოჩენების სამეცნიერო კუთხითაც. ამ ხრივად ძალიან კარგი პერიოდია.